ჩვენ გამოგიმზეურებთ ძველ სიმღერებს, ოღონდ ახლებურად შესრულებულს. ასევე მოგასმენინებთ სპეციალურად დაწერილ სიმღერებს აი ამ ჩვენი ღონისძიებისთვის. ზოგი ხალხურია, ზოგი დღეს იქმნება, მაგრამ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და ღირებულია და ამ ყველაფერს დედაქალაქში ესე ერთად მოეყრება თავი, გამოფენა იქნება თუ ხელნაკეთი იქნება თუ ის ქართული რეწვა იქნება თუ ფარდაგი იქნება თუ ეს სიმღერები. მე შევასრულებ ლაზურ ენაზე სიმღერას რუსუდან სებისკვერაძის, ძალიან ცნობილს და საყვარელო მამულოს. მე შევეცდები, რომ წარმოგიდგინოთ ის სიმღერები, რომლებიც თითქოს მივიწყებულია და უფრო უნდა იყოს აქტიური, ვიდრე ახლა არის. ძველი ინსტრუმენტები, ძველი ნაწარმოებები, უნიჭრესი ხალხი, ქველმოქმედება, ყველაფერი არის ერთად და მეც მათ რიგში ვარ. ამერიკაში დავიწყე ჯაზ გუნდში სიმღერა და გავხდი საუკეთესო სოლისტი ფრანკ დემიეროს ჯაზ ფესტივალზე და მადლობა მინდა გადავუხადო მას და ჩვენ მუსიკალურ პროდიუსერს, რომ შანსი მეძლევა მონაწილეობა მივიღო მსგავს პროექტში. ჩვენი ნეოკლასიკური ბალეტის ერთ-ერთი ის ქორეოგრაფია იქნება წარმოდგენილი, რომლის შესახებაც თვითონ საზოგადოება აღნიშნავს, რომ არის ახალი სიტყვა. აი ამ პროექტის ამოქმედება ფაქტიურად სტიმულს აჩენს ჩვენში, ბადებს სიცოცხლის ახალ სივრცეს. გამოვაჩინოთ ახალი სახეები, ახალი სახელები, რომლებიც ჩვენი აზრით ძვირ სახელს გაუთქვამენ საქართველოს. ასე რომ ყველას გელოდებით, იცოდეთ რომ ძალიან საინტერესო და შემეცნებითი დღესასწაული გელოდებათ.